მოგესალმებით მეგობრებო. ესე იგი მე დღეს გასწავლით როგორ გავკეთოთ თქვენ ბრეინროტებს ანიმაცია. ესე იგი არ ვიცი ეხლა როგორ დავუქვათ, მაგრამ თუ თქვენ ბაზაში იქნებათ, ანუ ანიმაცია არ აქვთ ეგრე, ან აი აქ რო გამოდიან და ანიმაცია არ აქვთ, ეხლა მე დღეს გასწავლით როგორ უნდა გაფიქსოთ ეგ, ანუ გავუკეთოთ ანიმაციები ბრეინროტებს. ესე იგი, პირველ რიგში უნდა იყოს ჩემ ბასტირქთველოს უნყოფილ ოქიეთ სერვერზე, თუ არა ხართ ქვემოთ იქნება ლინკი, ამიტომ ხო. მერე უნდა შეხვიდეთ animation spoofer და გადმოიწეროთ ეს ორი. ეხლა მე გადმოწერილი მაქვს, ამიტომ ეხლა მე არ გადმოვიწერ, მაგრამ როცა გადმოიწერთ, შედით თქვენ ფაილებში, მერე სადაც გადმოიწერეთ, მერე არა, ჯერ არ გახსნათ, ჯერ დამაცადეთ ეხლა. ჯერ დააჭირეთ მარჯვენა კლიკით და მერე დააჭირეთ extract all. მერე ეს აირჩიეთ სადაც გინდა, მე მაგალითად ეხლა აქ მინდა. ეხლა აქ ამბობს, რომ მე უკვე მაქვს გაკეთებული. ამიტომ ხო რა თქვენთან ესე უბრალოდ იქ უნდა დაგჭიროთ next და ეგრევე იზამს და გამოჩნდება აი ესეთი ფოტოთი რა. მერე ეხლა მე გადმოწერილი მაქვს სადღაც აქ მაქვს. აი აქ მაქვს. ამიტომ ხო. მერე ნახეთ, მაცადე, ეხლა ჩემსაც ვიპოვე. ასე ტრ უ პ რ. როგორც ხედავთ, მე აი აქ მაქვს. ამიტომ დააჭირეთ. მერე დააჭირეთ აი აქ. და მერე აქ თქვენ დაგიწერთ account not found წითლად, ამიტომ მერე შედით წითლად, არა მგონია, მაგრამ მერე შედით Roblox-ში, Chrome-ით, Google, ანუ ნორმალურად არ იმუშავებს, მერე დააჭირეთ თქვენ პროფაილს, უი, მაცადეთ, შემთხვევით გამოვრთე. მერე დააჭირეთ თქვენ პროფაილს, მერე მარჯვენა კლიკით inspect და მერე შედით application, მერე აქ დააჭირეთ cookies, მერე აქ, მერე Roblox security, მერე დააკოპირეთ ეს. ხო, მერე შედით აი აქ და ესე უნდა ჩაწეროთ. ანუ რაც დააკოპირეთ, ეგ ჩაწერეთ. ეხა როგორ დავამატოთ სკრიპტი? ესე იგი შედით თქვენ ამაში, ანუ ხო? მერე შედით რაც გადმოიწერეთ, მაგალითად ეხა მე აი ეს, მერე ანუ ესე გადმოიტანეთ. მერე მარჯვენა კლიკით დააჭირეთ და მერე აქ save as local plugin. მერე აქ დააჭირეთ save. ეხა მე უკვე მაქვს, ამიტომ ხო, მაგრამ შევცვლი, არა უშავს. მერე შეხვალთ აი აქ და გამოჩნდება ესეთი მინიონის toggle GUI. მერე დააჭერთ. მერე აქ უნდა შეხვიდეთ და ნახეთ აქ დაგიწერთ რამე ნომერს, ამიტომ ის დააკოპირეთ და მერე შედით სეტინგებში და ჩაწერეთ. ეხლა მე ჩაწერილი მაქვს, ამიტომ არ ვიცამ. მერე მაცადეთ, ამათ წავშლი. უი. ამათ წავშლი. მერე დააჭერთ animations და მერე ჯერ არ დააჭერთ animation. აქ თუ გინდათ ყველა ჩართეთ, თუ გინდა რომელიც გინდათ რა. აქ ყველა ერთად ქენით. აქ მერე წერს, რომ თამაში უნდა იყოს, ანუ ისა. ეხლა გაჩვენებთ რა უნდა ქნათ. შედით game setting-ებში, მერე save to Roblox, აქ დაწერთ რაც გინდათ, მე მაგალითად ტესტ დავაწერ, აქაც რაც გინდათ, მერე აირჩიეთ ეს და დააჭირეთ save. მერე ცოტა ხანი დაელოდეთ. მანამდე სანამ ველოდებით, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ამიტომ ეხლა ჩაერთვება, გაითიშება ჩაერთვება. დაველოდოთ. მეტია მალე ჩაერთვება და ვინც არ იცის მე ვარ მოიპარე ბრეინროტის მფლობელი. დიახ, მერე დააჭირეთ ისევ აქ game setting, მერე security და. ყველა ჩართეთ ამის გარდა და ხო. მერე დაჭერთ save და შედით თამაშში. არა, უი, ჯერ არ შეხვიდეთ თამაშში, მე შემეშალა, ბოდიშით. დაჭერთ plugins. ესე იგი, მალე ჩაერთვე plugins, მერე ამ მინიონზე და დაჭერთ reupload. მერე აქ დაწერთ reuploading animations და ყველა ბრეინროტზე, ანუ უნდა დაელოდოთ აქ, სანამ ყველას არ შეავსებს და არ დაწერს, რომ all animations are all animations are done. თუ ყველაზე მწვანედ შვება, ეგ კაი არის. თუ არ შვება, ან თუ წითლად შვება, შედით აი ფილტერ და რომელიმე ცადეთ ან ყველა ან რომელიც არ გინდათ რა. მერე დაელოდეთ აი ეს რო ჩავიდეს ეს ქემოთ. და ყველაფერზე იქნება ანიმაცია. ცოტა დარჩა, ძალიან ბევრი ბრეინროტი არის, ამიტომ რა ვიცი. ასე იგი, დაველოდოთ. ვა, ხე იმედია მალე იზამს. კაი, მაგამდე სანამ ეს იზამს. შედით ჩემ YouTube არხზე და დაალაიქეთ ეს ყველა ვიდეო. ეს დაალაიქეთ. მერე დაალაიქეთ ესეც. მერე open this in your და browser. ეგა, ეხა იმედია მზადაა. ჯერ კიდევ არაა მზად რა, ამდენი ბრეინროტი და რამდენი ლახსენია. დაველოდოთ არა უშავს. აქ რაღაც ვუყურებთ დაიკიდეთ. ხო და აქ მალე დავდებ სხვა უნქოფილოკეთს, მაგალითად რამე თამაშებს, რაც მოგწონთ თქვენ უბრალოდ დაწერეთ აი საერთო ჩატში ან გამოკითხვაში, ან თქვენი უნკოპილოკეთში რო სხვებს მისცეთ თქვენი უნკოპილოკეთები, ანუ არ ვიცი როგორ თქვა, აქ მერე ესე დაწერ რომ მოგესალმებით, ანუ ამ იმაზე რა, არ ვიცი ახლა როგორ თქვა, მაგრამ ხო. აი, ამიტომ დაელოდეთ ისევ სანამ იმაშება, მალე აქ გასდით ბრეინროტის ისენი. და ხო, აჰა, მერე დაწერს. აი, ამდენი წუთი დაჭირდა. მერე გათიშეთ ეს და შედით play-ზე. მერე დაელოდეთ ცოტა ხანი. სანამ ჩაერთვება. ეს ესე სხვა თამაშებზეც მუშაობს, მარტო სტელა ბრეინროტზე არა. მერე ეს გათიშეთ, თქვენი სტელა ბრეინროტი იგივე არ იქნება, მაგრამ მერე ნახეთ, ეხა მე მოდიდია ეს ფაილი, ამიტომ ნახეთ, ყველა ბრეინროტს აქვს ანიმაცია. როგორც ხედავთ, აი ამასაც აქვს, აი ამასაც, აი ამასაც, აბა მაგალითად, რო დავასპავნე ახლა strawberry elephant. ექნება უეჭველი. ნახეთ ეხა. როგორც ხედავთ, ამასაც აქვს, ანუ მუტაცია რა. აი ამასაც აქვს, ამასაც. თუ არ გჯერათ, გაჩვენებთ ეხა იმაზე. დრაგონზე. ცოტა. დრაგონ ჯინჯერინი არა. დრაგონ ქანელონი. მუტაცია იყოს ეს, მუტაცია იყოს ალ. აჰა, 20. კაი, ახლა არ დასპავნდა, მაგრამ ესე დავასპავნებ დრაგონ. ანაც ხო არა? აი. დასპავნდა როგორც ხედავთ. ამიტომ დაალაიქეთ ეს ვიდეო. ისქენით, ანუ დამასაბსკრაიბეთ და ხო რა. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად.